რაც აიღეს. სიგარეტი, სიგარეტი მათო. Რა აღირებულებს არის და? არ ვიცი ჯერჯერობით, იმიტომ რომ ვალაგებდი და დასათვლელია. Რო დაახლოებით როდის იყო, თქვენ როგორ აღმოაჩინეთ როდის მოხდა ეს? მე დამირეკეს და ჩამოვედი, 6 საათისკენ ჩამოვედი და მანამდე უკვე იყვნენ მესური. დაკავებული ყავთ თუ იცით? კი. ერთი იყო თუ რამდენი? ერთი ყავთ დაკავებული და არ ვიცი რამდენი იყო.